სოფელ დიაკონიძეების მოსახლეობას ცხოვრება ავარიულ სახლებში უწევთ. შუა ჰესის მშენებლობამ, რომელიც 3 წლის წინ დაიწყო, სოფლის მაცხოვრებლებს პრობლემები შეუქმნა. დაბზარული კედლები, დამშრალი წყაროები, განადგურებული კულტურები. ეს იმ პრობლემათა ნაწილია, რომელთან გამკლავებაც სოფლის მკვიდრებს უწევთ. ვინ აუნაზღაურებს ზარალს მოსახლეობას? ლენა მამულაძე არკვევდა. 4 თვე რაც ნოდარ სულმანიძის 6 წევრიან ოჯახს ღამის გათენება მეზობელთან უწევს. მამაპაპისეული სახლისგან დღეს მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი. ოჯახის უფროსი განმარტავს, რომ კომპანია აჭარისხალი ჯორჯიას მიერ სოფელ დიაკონიძეებში განხორციელებული სამუშაოების შედეგად მათ საცხოვრებელს ჯერ ბზარები გაუჩნდა, შემდეგ კი ჩამოინგრა. დაზარალებულმა ოჯახმა ხელისუფლებისგან დახმარების სახით სახურავისთვის მხოლოდ 58 თუნუქის ბურსელი მიიღო. Патара დააჩქაროს პროგრამა ერთი მეორე იმისთვისაც ანიკეთ უნაწევი და ან არა სადმე უნაწევი მე მთავრობას მოვთხოვე პირეთი რა ხარო აი ეს მეუთხარი დავაკმაყოფილოთ ეს პიროვნება ვინც რომ ვარჯევს შემაც ნორმალურად შევიდე და ვინმე სტუმარი რომ მივიდეს ახლა ვერ მივიყვა. სურმანიძეები ამბობენ, რომ კომპანიის მიერ სამუშაოების წარმოებამ სოფლის ჰავაზეც მოახდინა ზემოქმედება და მათი ერთ-ერთი შემოსავლის წყარო გაანადგურა. ოჯახი წლების განმავლობაში თავს საწარმოებდა, რომელიც შემდეგ ბაზარზე გაჰქონდა. ფუტკარის შესახებაც ნახევარი უკვე დაგვიმსო, რომ ვაპირებდით უკვე გაგვიმრავლებია და რამე უნდა შეგვემატებია, პირიქით უკვე ზარალი მოგვეცა. დაგვიმსო რამოდენიმე სკა. დაწამლის შედეგად ფუტკარი იმას შობა და ჰაერი დაიწამლა და იგი იქნა იმის შედეგად თუ ადრე ვიღებდით ქონდა შემოსავალი და რაც ეს გვირაბი გაიყვანეს და სკები იგი იქნა ჰაერი დაიწამლა, ამ წამლის შედეგზე ცვინდება სპება ეს ფუტკარი. საფრთხის ქვეშ ცხოვრობენ ნოდარ სურმანიძის მეზობლებიც. დაბზარული კედლები, დამშრალი წყაროები, განადგურებული კულტურები, გახშირებული ქვათაცვენა. ადგილობრივები გვიყვებიანო ვითარება სოფელში დღითი დღე რთულდება. კაპნები გამსკდარია, მოდის. ჭალაში გავართ, დაზიანებულია, ჩამოსულია დიდვანი ქვები, ხეხილი სულ გააფუჭა. მაგაფეთქებების დაგვარა მოხდა მიგერ. მუნიციპალიტეტის გამგებელი კი განმარტავს, რომ ამ ეტაპისთვის დაზარალებული ოჯახების მონაცემები ზუსტდება. შემდეგ ეტაპზე კი ზარალს კომპანია და გამგეობა ერთობლივად აანაზღაურებენ. ჩვენ პირველად მონაცემები გვაქვს ხაშდაღრიცხვის ნაწილშიც. არსებობს სახელმწიფო პროგრამები, რომელშიც იქნებიან აღნიშნული ბენეფიციარები ჩართული და გარკვეული ნაწილის მოსახლეობისა, რომლის ცვლილებაც წინა მონიტორინგისა და ახლანდელი მონიტორინგის შესაბამისად არის გამოკვეთილი, ასეთი კატეგორიის ოჯახებს შესაბამისად დაეხმარება კომპანია. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიამ შუა ხევჰესის სამშენებლო სამუშაოები 2013 წლის შემოდგომაზე დაიწყო და მიმდინარე წლის ბოლოს უნდა დაასრულოს.